ევრაზიული კავშირის ფორმირების პერსპექტივების გასარკვევად რუსეთის ხელისუფლება ეკონომიკის სტრატეგიულ კვლევებში 2 მილიონ რუბლზე მეტ თანხას იხდის კრემლს. აინტერესებს, როგორია საქართველოში მისი ეკონომიკური ექსპანსიის შემდგომი გაფართოვების შესაძლებლობა. რუსული გამოცემა ვედომოსტის გუშინდელ გამოშვებაში წერია, რომ კვლევის მიზანი სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო საგარეო პოლიტიკური ეკონომიკური კურსის შესაძლო ცვლილებების ზუსტი პროგნოზირება. მის ავტორებმა ასევე უნდა შეიმუშაონ კონკრეტული რეკომენდაციები რეგიონში რუსეთის ინტერესების გაძლიერების მიზნით. საქართველოსადმი მოსკოვის ინტერესი, რომელთანაც რუსეთს დიპლომატიური ურთიერთობები დაწყვეტილი აქვს, ექსპერტებს არ უყვართ. თუმცა სტატიაში კარნეგის ცენტრის ანალიტიკოს ალექსეი მალაშენკოს განცხადებით, ეკონომიკური ურთიერთობების წარმატებით განვითარების შემთხვევაშიც კი რუსეთ საქართველოს პოლიტიკური თანამშრომლობა წარმატებული არ იქნება. ამჟამად საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილს რუსული კომპანიები აკონტროლებენ, მათი ინტერესი დიდია ქართული ენერგეტიკის კავშირგაბმულობის და საბანკო სექტორებში.